საათზე ნათი ალაზაშვილთან ერთად საღამო მშვიდობისა რამდენიმე წუთში თქვენ ნახავთ. და როგორც ცხოვრობს თავდაცვის ყოფილი მინისტრი ამერიკის შეერთებულ შტატებში. მეცხრე არხის ვაშინგტონის ბიუროს ექსკლუზიური მასალა. როგორც ხედავთ, მე ვისვენებ, არავის არ ვემალები და არანაირი პრობლემა ჩემი დაკავშირების არ არსებობს. ხანდახან ვფიქრობ, რომ შესაძლოა უკეთესი ყოფილიყო თუ რუსეთი თბილისს აიღებდა. ეს სიტყვები ამ ადამიანმა ერთ-ერთ უსულელოვან გამოცემას განუცხადა. დაწუნებული საკადრო პოლიტიკა, ნაციონალური მოძრაობის წევრები ირაკლი ღარიბაშვილს აკრიტიკებენ, პატიმრები კი სოზარ სუბარის გადაწყვეტილებას. ლაპარაკია მის მიერ ჩადენილ გარკვეულ ქმედებებზე, მანამდე ხერხს ცხადია ამის შესახებ ინფორმაცია არ გქონდა. უნდა მოვახერხოთ და დავალაგოთ ჩვენს ყველაზე დიდ მეზობელთან ურთიერთობა. რა როლს შეასრულებს რუსეთთან ურთიერთობის მოგვარებაში საქართველოს ყოფილი ელჩი რუსეთში? პრემიერ-მინისტრმა ზურაბ აბაშიძე სპეციალურ წარმომადგენლად დანიშნა. ამის შესახებ რუსეთის მხარეს ოფიციალურად ვასწრებთ დიპლომატიური არხებით. ალბათ ისედაც გაიგებენ თქვენი მეშვეობით და შენ დაველოდებთ რანაირი რეაქცია მათი მხრიდან. დიმიტრი შაშკინი ქვეყნიდან გაქცევის გამო არ გრძნობს არც მორალურ და არც პოლიტიკურ პასუხისგებლობას. მეცხრე არხმა შეერთებულ შტატებში დღეს ყოფილ მინისტრთან ინტერვიუ ჩაწერა. შაშკინი მერილენდის პრესტიჟულ უბანში ცხოვრობს, რომელიც ვაშინგტონს ესაზღვრება. ამბობს, რომ დასასვენებლად არის და ცხოვრობს ბინაში, რომელსაც 3-დან 1 დოკუმენტი მაინც სჭირდება: სოციალური უსაფრთხოების ნომერი, მწვანე ბარათი ან მოქალაქეობა. ვის აბრალებს თავდაცვის სამინისტროში დატოვებულ მილიონობით ვალს. დიმიტრი შაშკინი ამბობს, რომ 113 მილიონის ვალი მას ბაჩო ახალაიამ დაუტოვა. სურჩანთიანი ყოფილი მინისტრი მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფს საკუთარ საცხოვრებელ სახლთან შეხვდა. დიმიტრი შაშკინი, რომელმაც ქვეყანას 113 მილიონიანი ვალი, Facebook-ის მომხმარებლებს კი ეპისტოლარული მემკვიდრეობა დაუტოვა, რამდენიმე შეკითხვაზე პასუხის გაცემას დასთანხმდა. როგორც ხედავთ, მე ვისვენებ, არავის არ ვემალები და არანაირი პრობლემა ჩემი დაკავშირების არ არსებობს. პრობლემას შაშკინი ვერც არჩევნების შემდეგ ქვეყნიდან წასვლაში ხედავს. მინისტრმა, რომლის დევიზი ბრძოლასა და მშვიდობაში ჯარისკაცების მიტოვებას გამორიცხავდა, უწყება პირველმა გადაბარების გარეშე დატოვა. მე არ დავიბადე მინისტრად და იმედი მაქვს არ მოვხდები მინისტრად. ქვეყანა არ იმყოფება აქტიურ საბრძოლო მოქმედებებში, აქედან გამომდინარე მე როგორც ლეგიტიმური, ასე მორალური უფლება მქონდა დამეტოვებინა მინისტრობის პოსტი და დამეტოვებინა დროებით ჩემი სამშობლოში. დროებით დატოვებული სამშობლოს თავდაცვის ბიუჯეტს შაშკინმა სოლიდური ვალიც დაუტოვა. დღეს ყოფილი მინისტრი წინამორბედის პასუხისმგებლობაზე საუბრობს. ეს ჩემამდე იყო დაახლოებით 100 მილიონზე მეტი დეფიციტი ვალდებულებების. ეს არ ნიშნავს, რომ ვიღაცამ წაიღო ეს ფული, ეს ნიშნავს იმას, რომ იღებდა სამინისტრო ვალდებულებას, რომელიც იყო გაწერილი დროში და თუ ვერ შეასრულებდა თანხის გადახდას, ეს ვალდებულება არ შესრულდებოდა. ჩემ წინამორბედს ეგონა, რომ მქონდა იმედი უпростоრეთ, რომ დამატებით მიიღებდა კონკრეტულ თანხებს ამ ვალდებულებების დასაფარავებლად. ეს ვალდებულებები არ შესრულდება, რაც ნიშნავს, რომ ბიუჯეტს არანაირი პირთი არ ექნება. სამი უწყების ყოფილი ხელმძღვანელი ამერიკაში ოჯახთან ერთად იმყოფება. მე არ ვარ ამერიკის მოქალაქე, ეხლა ამ წუთისთვის მე ვისვენებ. დამსვენებელი შაშკინი მერილენდის ძვირადღირებულ და პრესტიჟულ აპარტამენტებში ცხოვრობს. ამ კორპუსში ბინის დაქირავების მინიმალური ვადა 6 თვეა, ოთახის მინიმალური ფასი კი $2,000. თუმცა ამერიკული კანონების მიხედვით 4-სულიანმა ოჯახმა, რომელშიც შაშკინის მსგავსად ცოლ-ქმარი და 2 სხვადასხვა სქესის ბავშვი შედის, 3 საძინებლიანი ბინა უნდა იქირაოს. ასეთის ფასი ამ აპარტამენტებში $5,000-დან იწყება. გარდა ამისა, თუ არ გაქვს სოციალური უსაფრთხოების ნომერი და სტაბილური შემოსავალი, აქ ბინას ვერ იქირავებ. აპირებ საქართველოს დაბრუნება. აუცილებლად. შაშკინი უფრო კონკრეტულ გადაწყვეტილებას დასვენების შემდეგ მიიღებს. მანამდე კი მინისტრი, რომელსაც სოციალურ ქსელებში უკვე შეარქვეს ჩვენი დიმა, საზოგადოების შეკითხვებს კვლავ Facebook-ით უპასუხებს. ახმედ ჩატავი პატიმრობაში რჩება. სასამართლო მისი ჯანმრთელობის მძიმე მდგომარეობის მიუხედავად არ დააკმაყოფილა შუამდგომლობა და დოკუ უმაროვის წარმომადგენელი ევროპაში გირაოთი არ გაათავისუფლა. გადაწყვეტილება, რომ მომდევნო პროცესზე დაიკითხება კახეთის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელი გელა მთიულიშვილი, რომელმაც პირველად გაავრცელა ცნობა საქმის მთავარი მოწმეების ცრუ ჩვენებების შესახებ. ცრუ მოწმეების აღიარება 2 დღის წინ უკვე მეცხრე არხზეც გავიდა. ამ ვიდეო მასალით კი პროკურატურა ინტერესდება. დეტალებზე გიორგი მანჯავიძე ისაუბრებს, სწორედ მან ჩაწერა ის საზღვრები, რომელმაც ჩვენება ჩატაევის წინააღმდეგ მისცეს. გიორგი, რატომ დაინტერესდა პროკურატურა ჩვენი მასალით? ნათია, საუბარია ჩვენს ეთერში 30 სექტემბერს 9 საათიან საინფორმაციო გამოშვებაში ხასულ სიუჟეტზე. ამ სიუჟეტში
ახმედ ჩატაევის საქმის მთავარი მოწმე, ერთ-ერთი მთავარი მოწმე საუბრობდა მის მიერ მიცემულ სრულჩვენებაზე და იმაზე, რომ ეს სრულჩვენება მას სამართალდამცველებმა იძულებით ზეწოლით დააწერინეს. სწორედ ეს გახდა მიზეზი პროკურატურის მხრიდან ამ ვიდეოს დაინტერესებისა. ჩვენ შეგიძლია ვნახოთ ახლა ეს მასალა ეთერში. Trebuie să nu ați mai iknul da e iknul da ra crede da jevi samana khistana era să da khishti da khula ta ყველამ გაიგო და ყველამ იცურებს უჩვენება ყველამ დიდბატარამ უპროსომასა სულამ გამოსაგონო ეგრეთ იდება საქმე უნდა ეწეროთ მაგათ რომ ხვდები კიდე თან კიდე ზოგადად შეიძლება ნათია ინფორმაცია პროკურატურის მხრიდან ჩვენი სიუჟეტის დაინტერესებაზე დღეს ახმედ ჩატაევის პროცესზე გახმაურდა პროკურორმა ელის ბარგოზალაშვილმა ყველასთვის მოულოდნელად თქვა რომ პროკურატურა დაინტერესდა ამ საქმით და დაიწყო ამ საქმის გამოძიება აქვე უნდა აღვნიშნო რომ ამავე პროკურორმა ეჭვი შეიტანა იმაში რომ არის თუ არა ეს ვიდეო ნამდვილი და ნამდვილად ეს ადამიანი არის თუ არა ჩაწერილი მინდა გითხრათ რომ ჩვენ ამ ყველაფრის შავი მასალა გაგვაჩნია და უბრალოდ სიუჟეტში ისევ ამ ადამიანის მთავარი მოწმის ინტერესებიდან გამომდინარე მისი სახელი და გვარი არ დავასახელეთ და არც მისი სახე არ გამოვაჩინეთ. დიდი მადლობა ჩატაევის საქმეზე გიორგი მანჯავიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში უკვე მეორე დღე ავითარება დაძაბულია სასჯელ აღსრულების რუსთავის მე-16 დაწესებულებასთან. პატიმართა ახლობლები დღეს უკვე რუსთავი გარდაბანის ავტომაგისტრალის გადაკეტვას ცდილობდნენ. საპატიმროში შექმნილ სიტუაციასთან დაკავშირებით განცხადება დღეს სახალხო დამცველის აპარატმაც გაავრცელა. მსჯავრდებულებმა ომბუდსმენის რწმუნებულებს კოლექტიური განცხადება მიაწოდეს, სადაც პატიმრები წერენ, რომ ციხის ახალი დირექტორი მათ სასჯელის დამატებით ემუქრება. რუსთავის მე-16 საპყრობილესთან ხმაური არ წყდება ციხესთან შეკრებილი პატიმართა ახლობლები ციხის ახალი დირექტორის ლევან აბურჯანიას და ძველი თანამშრომლების გათავისუფლებას ითხოვენ. იგი პატიმრებს ემუქრება სიტყვიერად და ფიზიკური ზეწოლები ხორციელდება პატიმრებზე. თვითონ პატიმრების მოთხოვნა რომ დაინიშნოს სხვა პირი, რომელიც იქნება სულიერად და მორალურად გაწონასწორებული. გთხოვთ გულთან მიიტანოთ ჩვენი თხოვნა მოთხოვნა. თუ ეს სიტუაცია მოწესრიგდება, ჩვენ მივმართავთ უკიდურეს ზომას, გამოვაცხადებთ შიმშილობას. პატიმრები პირობების გაუმჯობესებას, მკურნალობას და სანიტარული ნორმების მომგვარებასაც ითხოვენ. მე მაქვს სია იმ ადამიანებისა, რომლებიც მხილებულნი არიან პატიმართა მხრიდან წამებაშიც, ცემაშიც, ღირსების შემლახელ დამოკიდებულებაშიც და ბუნებრივია ხა მაშინ როცა ახალი დირექტორი მოდის და ეს ძველი კადრები კვლავ ჩდებიან ზონაში, ეს გამოიწვევდა ძალიან სერიოზულ აღშფოთებას. სასჯელ აღსრულების ახალი მინისტრი სოზარ სუბარი აცხადებს, რომ რუსთავის მე-16 დაწესებულებაში არეულობის მცდელობა იყო, რომელსაც ავტორიტეტები მართავდნენ. არ დაუშვებს ხა მაყურებლები მართავდნენ ციხეს. ეს ორი რამ ერთმანეთსგან უნდა გავმიჯნოს. დაუშვებს ადმინისტრაციის თანამშრომელი, ციხის უფროსი, ვინმე შეცდომას, გადაამეტებს უფლებამოსილებას, პასუხს აგებს, მაგრამ კრიმინალები ვერ მართავენ ციხეს. დღესვე ჯანმრთელობის გაუარესების გამო 6 პატიმარი ტუბზონაში გადაიყვანეს, ორს კი გამოკვლევა ჩაუტარდა. რა ხდება რეალურად სასჯელ აღსრულების სისტემაში და შექმნა თუ არა პრობლემები ახალი მინისტრის საკადრო გადაწყვეტილებებმა. დღეს აღმოჩნდა, რომ სამედიცინო დეპარტამენტის ხელმძღვანელად გუშინ წარდგენილი გურამ კერესელიძე ექიმების ფარულ მოსმენებშია შემჩნეული. კერესელიძე პოსტზე აღარ ინიშნება, თუმცა რატომ არ შეიძლებოდა ამის გარკვევა მანამ სანამ მას ოფიციალურად წარადგენდნენ გაუგებარია. პრობლემებია სუბარის მიერ დანიშნულ კიდევ ერთ ხელმძღვანელ პირზე. პატიმრები მეორე დღეა რუსთავის ციხის დირექტორის ლევან აბურჯანიას გათავისუფლებას ითხოვენ, თუმცა არსებობს ასევე სერიოზული ეჭვი, რომ მსჯავრდებულების სიტუაციას ხელოვნურად ძაბავენ. რუსთავის მე-16 დაწესებულების პატიმრები ახალ დირექტორს მუქარაში ადანაშაულებენ. მეცხრე არხთან სატელეფონო საუბარში ისინი აცხადებენ, რომ მათი დიდი ნაწილი სწორედ აბურჯანიას წყალობიცის ციხეში. თხოვთ გვიშველოთ, ძალიან ცუდი მდგომარეობაა ლევან აბურჯანი ახალ მინისტრს ატყუებს. ვითხოვთ შველად, ჩვენ ცოტ ფურცელზე, არა ბუნტი, არა შტირი, არა დალევა. ჯავრდებულების ბრალდებებს სასჯელ აღსრულების მინისტრი პასუხობს. რაც შეეხება აბურჯანიას მიმართ გამოთქმულ ბრალდებებს, დავალებული გვაქვს გენერალური ინსპექციისთვის, რომ შეისწავლოს თუ რამე სერიოზული ბრალდება სერიოზული ბრალი გამოიკვეთება, არა მხოლოდ მივიღებთ გადაწყვეტილებას გათავისუფლებაზე, არამედ გადავცემთ შესაბამის საგამოძიებო ორგანოებსაც.
სოზარ სუბარი ულტიმატუმების შესრულებას არ აპირებს. ამას ვერ გაბედავს ვერავინ ჩემს მიხანძღვანელობის პირობებში. ახალმა მინისტრმა დღესვე აღიარა, რომ სამედიცინო დაწესებულების ხელმძღვანელის შერჩევაში შეცდა და გურამ კერესელიძის კანდიდატურა შეცვალა, რომელიც ექიმების ფარულ მოსმენასა და 7 ნოემბრის აქციის დარბევაში დაადანაშაულეს. არ არის ადვილი კადრების მონახვა, რომლებიც ერთის მხრივ შეძლებენ ამ სისტემის მართავს და მეორეს იქნებიან უმციკლო რეპუტაციის. ლევან ნაბურჯანია პატიმრების ბრალდებებს უარყოფს. ამბობს, რომ მზად არის გამოძიებას ყველა კითხვაზე უპასუხოს. მისი თქმით, ციხეში სიტუაციის არებას ეგრეთ წოდებული მაყურებლები ცდილობენ. ძმება ახალაიებს კი საერთოდ არ იცნობს და ეს მხოლოდ ცილის წამებაა. მელაპარაკა გენინსპექციის უფროსი და მითხრეს, რომ აღზრულია დაწყებულია გამოძიება ამ ბრალდებებთან დაკავშირებით და მე ყველანაირად მზად ვარ ვითანამშრომლო გამოძიებასთან. დამნაშავეთა სამყარო დამერწმუნეთ, რომ ვერ მოახერხებს რომ მართოს ციხეები გამორიცხულია. ჟურნალისტი გელა მთივლიშვილი სოზარ სუბარს ლევან ნაბურჯანიას წარსულის შესწავლას თხოვს. მონიტორინგის ჯგუფის წევრთა ნაწილი კი საქმის გამოძიებას პროკურატურისგან ელოდება. ამ შემთხვევაში მეც მცემს ის სუნი, რაზეც საუბრობს სასჯელასრულების სამინისტრო. უნდა მოიკულიოს სამინისტრომ ამ დაწესებულების დირექტორის თაობაზე ყველა ინფორმაცია, რაც ვრცელდება ჩემი და სხვა საინფორმაციო საშუალებებით, ასევე პატიმრებიც და ახალი ადმინისტრაციაც ამ დრომდე გენერალური ინსპექციის გადაწყვეტილების მელოდიაში რჩებიან. ახალ ხელისუფლებას პრეტენზიებს ყოფილი ხელისუფლებაც უყენებს. აძლევს თუ არა ქართული ოცნება ნაციონალურ მოძრაობას საბაბს, რომ საკადრო პოლიტიკა დაუწუნოს. ამჯერად საუბარია შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილეებზე. ალეკო ტაბატაძეს, რომელიც 17 წლის განმავლობაში პოლიციის მაღალჩინოსანი იყო, ყველაზე მეტად ვაკის პოლიციის უფროსის პოსტზე მოღვაწეობას უხსენებენ. ლაშა ნაცვლიშვილს კი ჭიათურ მანგანუმის საქმეს და ომის შემდეგ გაკეთებულ განცხადებას. შევარდნაძის მთავრობის ყოფილი წევრების წინააღმდეგ. ნაციონალური მოძრაობის მთავარი არგუმენტი პოსტებზე სწორედ შევარდნაძის სისტემაში მომუშავე ადამიანების დანიშვნაა, თუმცა თავის დროზე ყველა მათგანი სააკაშვილის ჩათვლით შევარდნაძის მთავრობის წევრი იყო. აქ მთავარი არაა იყო თუ არა რომელიმე პირი მოქალაქეთა კავშირის წევრი ან მუშაობდა თუ არა შევარდნაძის ხელისუფლებაში. საუბარია იმაზე, რა რეპუტაციით სარგებლობს ესა თუ ის ახლად დანიშნული ადამიანი საზოგადოებაში. ნაციონალური მოძრაობა შინაგან საქმეთა ახალი მინისტრის საკადრო გადაწყვეტილებებს აკრიტიკებს. ყოფილ მმართველ გუნდში კითხობს შევარდნაძის მთავრობაში მყოფი ჩინოვნიკების რეპუტაცია ბადებს. შინაგან საქმეთა მინისტრის ერთ-ერთი ამჟამინდელი მოადგილის სახელი ფიგურირებდა ერთ-ერთ გახმაურებულ კორუფციულ სკანდალში 2003 წელს და იმავე ადამიანს ეკუთვნის შემდეგი სიტყვები, ციტირებ: ხანდახან ფიქრობ, რომ შესაძლოა უკეთესი ყოფილიყო თუ რუსეთი თბილისს აიღებდა. ეს სიტყვები ამ ადამიანმა ერთ-ერთ რუსულენოვან გამოცემას განუცხადა 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ. ციტატა მის მოვიყვანა, ეს არის ლაშა ნაცვლიშვილი. ლაშა ნაცვლიშვილის გარდა მინიშნება მინისტრის კიდევ ერთ მოადგილეზე, ალეკო ტაბატაძეზე კეთდება, რომელიც შევარდნაძის პრეზიდენტობის დროს ვაკის პოლიციას ხელმძღვანელობდა. ზურაბ ჯაფარიძეს ღარიბაშვილის უწყება განცხადებით გამოეხმაურა და კურიერის მიერ 2009 წელს მომზადებული სიუჟეტიც გამოაქვეყნა. ვაქვეყნებთ სამაუწყებლო კომპანია რუსთავიორის მიერ მომზადებულ სიუჟეტს, რომელიც ეთერში გავიდა 2009 წლის 15 აპრილს. აღნიშნულ მასალაში ინტერვიუს ავტორი ვარვარა პროხომენკო თავად ადასტურებს, რომ არასწორად გადმოსცა რესპონდენტის აზრი. უფლებადამცველები იხსენებენ, რომ ალეკო ტაბატაძე პოლიციაში ვარდების რევოლუციის შემდეგაც მუშაობდა და ნაციონალურ მოძრაობას ეჭვის დასადასტურებლად კონკრეტულ ფაქტებს თხოვენ. სააკაშვილის რეჟიმს თუ ქონდა რაიმე მტკიცებულება ამ ადამიანების წინააღმდეგ, მას ქონდა 9 წლიანი ვადა, რომ მათ წინააღმდეგ გამოეყენებინა მტკიცებულებები და ეს ადამიანები გაესამართლებინა. ეს არის ყველაფერი სიტყვები და პიარისთვის შეიძლება ამის გამოყენება, მაგრამ როდესაც კონკრეტულ ბრალდებას უყენებ ადამიანს, ეს უნდა დაუმტკიცო. ირაკლი ღარიბაშვილის მოადგილეების კეთილს ინდისიერებას საეჭვოდ არ მიიჩნევს პრემიერ-მინისტრი. ლაშა ნაცვლიშვილი არის ღირსეული პიროვნება, მას აქვს ნორმალური წარსული და რაღაც საეჭვო მგონია, რომ ესეთი მსგავსი პოზიცია ქონებოდა მსგავსი. მართლ გუნდში ამბობენ, რომ ნაციონალურ მოძრაობას მტკიცებულებების წარმოსადგენად 9 წელი ჰქონდა, თუმცა ფაქტები არავის უნახავს. და კიდევ ერთი მინისტრის შესახებ ენერგეტიკის სამინისტროს პირველი პირი შესაძლოა პირველი იყოს, ვინც ახალი მინისტრთა კაბინეტიდან ინტერესთა კონფლიქტში აღმოჩნდეს, თუმცა კახიკალაძეს ჯერ კიდევ აქვს რამდენიმე დღე იმისათვის, რომ კანონის ფარგლებში იმოქმედოს. ენერგეტიკის მინისტრს ენერგოსფეროში საკუთარ ბიზნესწილები ჯერ კიდევ არ გაუსხვისებია. რა გაყიდა უკვე და რას ყიდის კახიკალაძე? ნახეთ იმედა დარსალიას რეპორტაჟში.
პროგრეს ბანკი, კალა კაპიტალი და აქციათა 45% საჰიდროენერგომშენში. ეს იმ კომპანიათა ჩამონათვალია, სადაც საკუთარი წილის გასხვისების პროცესი ენერგეტიკის ახალმა მინისტრმა უკვე დაიწყო. მიმდინარეობს მოლაპარაკებები, როგორც მოგესალმებით, მე გუშინ გავაკეთე განცხადება პროგრეს ბანკის ასე რომ ვთქვათ მართვაში გადაცემასთან დაკავშირებით, კალა კაპიტალის მართვასთან გადაცემაში დაკავშირებით, საჰიდრომშენს რაც შეეხება, ამასთან დაკავშირებითაც ძალიან მალე ყველასთვის ცნობილი გახდება გაყიდვა. ინტერესთა შეუთავსებლობისა და კორუფციის შესახებ კანონის მე-13 მუხლის თანახმად კახი კალაძემ თანამდებობაზე დანიშვნიდან 10 დღეში უნდა გაასხვისოს წილი ბიზნესში, რომელიც ინტერესთა კონფლიქტის საფრთხეს ქმნის. თუმცა ამავე კანონით მას არ შეუძლია კუთვნილი აქციები ოჯახის წევრს გადასცეს. კახა კალაძეს როგორც ენერგეტიკის მინისტრს არ აქვს უფლება კანონით რომ კონდეს თუნდაც წილი ისეთ საწარმოში, რომელიც დაკავშირებულია ენერგეტიკასთან. სხვა კომპანიებს პრობლემა არ აქვს, ანუ თანამდებობის პირს თუ ის კომპანიები არ შედიან ისი, ასე ვთქვათ, ორგანოს, ანუ იმ სამსახურის ზედამხედველობის ქვეშ არ ექცევიან, რომელშიც ეს ადამიანი მაღალ თანამდებობას იკავებს, ამ შემთხვევაში არანაირი პრობლემა არ არის. ახალ მინისტრთა კაბინეტში ინტერესთა კონფლიქტის საფრთხეზე საერთაშორისო გამჭვირვალობა რამდენიმე დღის წინათაც საუბრობდა. მაშინ არასამთავრობო ორგანიზაციამ ქართული ოცნებიდან განმარტებაც კი მოითხოვა. საერთაშორისო გამჭვირვალობის განცხადებას მეორე დღესვე გამოეხმაურა ენერგეტიკის მინისტრი, რომელმაც აღნიშნა, რომ მისი საქმიანობა ყოველთვის ეფუძნებოდა და დაეფუძნება კანონის პატივისცემას და ის კანონის ფარგლებში მოიქცევა, რისთვისაც ვადა ჯერ კიდევ აქვს. პირველი, ვინც ბიძინა ივანიშვილის გუნდიდან მედიის ყურადღების ცენტრში ინტერესთა კონფლიქტის გამო მოხვდა, ამირან გამყრელიძეა. ჯანდაცვის მინისტრობის კანდიდატმა თანამდებობაზე უარი იმის გამო თქვა, რომ მისი შვილი სადაზღვევო კომპანია ალდაგი BCI-ის მმართველი იყო. რუსეთთან კომუნიკაციის ახალი ფორმა ბიძინა ივანიშვილი მოსკოვის ურთიერთობას საწყის ეტაპზე სპეციალური წარმომადგენლების დონეზე სთავაზობს. უკვე ცნობილია პრემიერ-მინისტრის სპეცწარმომადგენლის ვინაობაც. მოახერხებს თუ არა ზურაბ აბაშიძე გარღვევას ქართულ-რუსულ გართულებულ ურთიერთობებში და როგორი იქნება მოსკოვის პასუხი თბილისის ახალ ინიციატივაზე. სპეციალური პოსტი უკვე შემოღებულია ზურაბ აბაშიძის მისია ჯერ ეკონომიკური ურთიერთობების აღდგენა იქნება, უფრო კონკრეტულად კი რუსეთის ბაზრის გახსნა. პრემიერ-მინისტრი ოფიციალურ მოსკოვს